აჭარული გამოირჩევა სპეციფიკური ფორმით. აქვს ნავისებური ფორმა, მოგრძო ფორმა და ეს განასხვავებს სხვა კერძებისგან. ვიღებთ გუნდას, ოდნავ ქვილს ვაყრით და შემდეგ ხელის მოძრაობით ვაკეთებთ ფორმას. ვიღებთ ყველის იმერულის მასას, ფარშს. შემდეგი პროცესი არის სულგუნის ზემოდან. შემდეგ ხელის ესეთი მარტივი მოძრაობით თავსდება ღუმელში და თავისუფლდება ლაფარიდან. უკვე 10 წუთის შემდეგ პროდუქტი მზად იქნება. წმინდავთ ძირს, გვერდებს. უკვე მიგვაქვს სუფრასთან მიტანის შემთხვევაში ეს კვერცხი და კარაქი ერთმანეთში უნდა აურიოთ და კარგად შევაზილოთ ერთმანეთში ეს მასა, ყველის და სულგუნის კარაქის ნაზავი ერთად.